ისე პირდაპირ ეთერში ვარ. გიკუთულები. სტუმრებისთვის გავათავისუფლეთ ადგილი, ვაგზელებ სერიალების თემას და ყველაზე დიდი მოლოდინის საგანი სერიალების კუთხით საქართველოში გახლავთ სწორედ. ის რომ ხალხი ელოდება ჩემი ცოლის დაქალების ახალ სეზონს. ეს ეს რა გვიქნეს ამ ლოდინის რეჟიმში რომ ჩაგვაგდეს. და სხვათაშორის ბაიკოტი ძალიან ისე იყო რაღაცა, ნუ არ ვიცი. არ ვიცი, არ ვიცით, არ ვიტყვი. ეხლაც? ეხლაც. მე ეხლა მითუმეტეს. კარგი, მაშინ დავაპატიჟოთ სტუმრად, ბაიკო, შენი პრეროგატივაა ეს. სიამოვნებით. ირაკლი საღინაძე პროდიუსერი, ქეთი დევდარიანი. სცენარისტი, ხოლთ მობრძანდეთ. ეს ის ადამიანები არიან. და კიდევ ერთი სტუმარი გველოდება, ოღონდ გველოდება, ხო? გველოდება. ამას შემდეგ გეტყვით წინ. და რატო გველოდება და რატო გვინდა ეს ცალკე შემოვიყვანოთ? მოგესალმებით, კიდევ ერთხელ. გულწრფელი ვარ სრულიად, რომ მეც ვარ იმ ადამიანების რიცხვში, ვინც ელოდება სერიალის გაგრძელებას. ანოსიც ნახე და ბევრი კითხვა გამიჩნდა. კინოც ნახე, ანოსიც ნახე. ეხლა ველოდები. ბაიას ნახე, მაგრამ ბაია. ბაია არაფერს არ გეტყვი. გადაკეთილია. ბაიას ინფორმაციას არ. ადევს ბოკლომი და არაფერს არ გეტყვი. თუმცა ბევრი რამეც არ ვიცი. ეს მოლოდინი როგორ აისახა? პირველი ეს მაინტერესებს თქვენს მუშაობაზე ზოგადად. მოლოდინი. ყველაზე რაღაცა ისეთი პერიოდი გამოვიდა, ხო? გრძელვადიანი პაუზა. წინა სეზონებში ყოფილა მსგავსი პაუზები ზამთრის პერიოდში. და ზაფხულის, ანუ სეზონებს შორის დასვენება საჭიროა. არა, ნუ ცოტა ხანი ვისვენებთ და მერე ვიწყებთ მუშაობას ჩვეულებრივად. ეს მოლოდინი, ნებისმიერ მოლოდინი ზოგადად არის პასუხისგებლობა რა. ამ შემთხვევაში ჩვენთვის განცდა იმისი და დანახვა იმისი, რომ ძალიან დიდი მოლოდინი არის ხალხში, მოგვიმატა ჩვენს პასუხისგებლობა და აი ამ დიდი პასუხის შესაბამისი პასუხისგებლობით შევუდექით საქმეს. და მოგცათ საშუალება ამ პაუზამ, რომ ახალ-ახალი თემები წამოგეწია. ეს პაუზა საჭირო არის, რომ დაფიქრდე და მოიფიქრო, რა იყოს ეს სიახლე რა. მოკლედ ყველა სეზონს, ყველა ახალ ეტაპს ჭირდება თავისი დამახასიათებელი თვისება, ჭირდება თავისი ამ თვისებების განსაზღვრელი მოვლენები, განწყობა, ხასიათი, ასე ვთქვათ, ფილოსოფიური კონცეფცია. ეს ყველაფერი მოსაფიქრებელი იყო რა და ეს პაუზა შეიძლება ეთერში იყო, მაგრამ ჩვენ ყოველდღიურ მუშაობაში ვიყავ. თამამი, აი ძალიან შეგიყვარდება პერსონაჟები, ადამიანები, მილიონი, აი ვცხოვრობ ხო მათთან ერთად ფაქტობრივად ყოველდღიურ რეჟიმში. რთულია მე მაუწევრო. ეს ადგება და მოკლავ. ჩაძირო დაახჩეს, ესე იგი, გული გაუსწყდა ხალხს კინოში, ხომ ნახეთ ახლა რა სწრებს. ხო, და ადგება მე რეჟისორს, ეს საყვარელ პერსონას მოიშორებს. რთულია ხო ახლა გაგძელება, არა, ხო არა, ნუ რთულია. გეტყვით რა, ხო? კი, გეტყვით. რა, ჯერ ერთი რა ვიცი, იქნება ხა აღმა გაცურეს და თურქეთში ამოვიდეს. ხო რა, დანაშაულია. ჩადენილი რა, შეიძლება დაიმალნენ რა. ხო, ეს ვარაუდების არა ისა გვაქვს. ანუ ფანტაზია გვაქვს საოცარი. მაგრამ ნაყურებლისთვის მიუხედავთ იმისა, რომ დამოუკიდებელი იყოს სრულიად ფილმის სცენარი, პირველი სერია რაღაცნაირად გამომდინარეობს ახალი სეზონის ფილმის ფინალიდან. დამოუკიდებელი იყო, მაგრამ ნუ სერიალის პერსონაჟებით რადგან არის რაღაცნაირად მიბმულია და დამოუკიდებელი იყო ცალკე და დამოუკიდებელი შეიძლება იყოს ასევე, ანუ არ გამომდინარეობს. ჩვენ დამოუკიდებულობ ვაქციეთ. ხო. აი მაგას გეკითხები. ყოველ შემთხვევაში ესე დავიწყეთ. იმიტომ რომ არ გქონდა ეგრე თავიდან ჩაფიქრებული, ფილმი ჩავიფიქრეთ ცალკე პროდუქტად, მაგრამ მე ფაქტობრივმა რაღაც ტექნიკურმა ადამიანურმა ფაქტორებმა განაპირობეს, რომ ის ჩვენს მიერ რაღაცა ჩადებული რაღაცა ალბათ, რომელიც ფილმში ჩაიდო და ის კითხვის ნიშანი, შევეცადეთ, რომ გვექცია საშუალებად გამოსავალი გვეპოვნა თუ რაღაცა პრობლემის ძინაშე დავდგებოდით. იმ რაღაც გარემოებებმა, რომელიც შეიქმნა შეგნით, ასე ვთქვათ, ჩვენ სამუშაოში. ემოციებიდან გამომდინარეთ ალბათ, იმიტომ რომ ყველას დარჩა ესეთი გრძნობა ფილმის ბოლოს, რომ ვაიმე. ხო, არა, ეგ დაიღუპნენ. ცოტა პროვოკაციული ფილმი იყო რა, არის ეს ფილმი.
მაიმე რა საყვარლობა იყო ეგრე არ უნდა დამთავრებულიყო რა. ეს იყო ცოტა კეთი როგორ შემეცნებს შევეცი რა აი მარტო რო შევი თქვა სულ მაგაზე ფიქრობ ესეა? მე ხო აი ყველა თვითონ თქვენთანგან და შეგვიძლია თქვენს. Ну რაღაც 3-4-ს ჩემი ცხოვრების უთმობ ამაზე ფიქრს, მაგრამ მანდაც ზომიერება საჭირო რომ მე არ გადავარდე ისეთ. Ну არის, მაგრამ მაგის კონტროლი ცოტა ცუდი. შეგიძლიათ თქვენს მაყურებელს რას უშვებით ისე. Убрал ჩემთვის ეს იყო აღმოჩენა, მე ბევრი თქვა არ ვარ პატარა და ბევრი ნახსოვს სხვადასხვა სერიალები, სხვადასხვა ოჯახების წეგანაც ვახსენე პირველ ბლოკში, გარჩევა მე ამისი როგორ ხდება. აი შედიხარ ოჯახში და ისეთ ამბავს ისმენი, რომ გვიმისგან ურსფოთი, ახლა მიდის ის უნდა უთხოს რაღაც. აი სრულიად შეპყრობილია ქართული მაყურებელი ამ სერიალით და მე პირადად შეფასება დამჩა, რომ აი თავი პირველი მომენტი ხო იცი რომ შედიხარ და ამას ისმენ, მგონია რომ ნუ თუ ჩვენ გარშემო ხდება ესეთი რაღაც და ამბავია, ну ესე ძალიან მორგებულია, მე მგონია რომ ყოველ დღიურობას აი ის რა არის თავარი, თავარი ჩვენ ისი სურვილიც გვაქვს რომ რაღაც თემებზე რომელსაც სერიალში სერიალში წამო მოჭრით რა. ამაზე გაჩნდა დისკუსია და და არა ის რომ ვინ ვისგან ორსულად არის და ვინსაც წავიდა და ამ სტორილაინს რომ იყვებია. ნუ ეს ახლა მაყურებლის გადასაწყვეტია სერიალს როგორ თვალით შეხედავს, მაგრამ მაინც ალბათ თავარი მიღწევა იქნება თუ რაღაც საკამათო თემებზე დისკუსია გაჩნდება. სხვა არაფერი მიზანი არ გვაქვს, არანაირი შეპყრობილობა ამით არ არის კარგი ნამდვილად. გარდა იმისა, რომ მე როგორც ხვდები და ესე ანამდვილად რომ გაქვთ არაჩორბული დაკვირვების უნარი ზოგადად სხვადასხვა სიტუაციებში ადამიანებსა და ასე შემდეგ, გარდა ამისა მგონია რომ ხელოვნურად ცდილობთ მოხვდეთ ისეთ სიტუაციებში, რომელიც შეიძლება იყოს მასალა. ასეა. კი, შავსათვალეს ვიკეთებ ხოლმე გაზეთს ვიკეთებ და ამოჭრილებს. მაგალითად იგივე ის შობლების და ბავშვების თემა მახსოვს, რომელიც კი, მე დავწერე ფეისბუქზე დამპატიჟეთ. კი, არა, რა თქმა უნდა, თუ საშუალება მაქვს, ეხა ეს უცხო გარემოში არ შევიჭრები. არა, უცხოს არ გულისხმობ. თუ საშუალება მაქვს რაღაც მოუხდე ისეთ წრეში, სადაც უკვე შეხება აღარ მაქვს, თან იმის გამო რომ სერიალს ვაკეთებ რეალობაზე ძალიან დიდი დრო ვატარებ ჩემს ოთახში, სადაც არა ფერი არ ხდება გარდა იმისა რომ სერიალს წარმოთ მჭირდება კომუნიკაცია სამყაროსთან და ყველაზე იოლი გზა არის Facebook-ი და აი რაღაც ტერმინებს კითხულობ ხოლმე ვიღაც გოგოების 200-300 მიან მიმოწერებს და კომენტარებს და ტერმინოლოგია ლექსიკა ავიღო რავთენტური იყოს მე ეს ყველაფერი უკვე სერიალში და თუ სადმე მომეცემა ბედნიერება საშუალო რაღაც ისეთ წრეში აღმოჩნდეს რომელთანაც მე შეხება არ მაქვს ყოველთვის დიდი სიამოვნებით რა თქმა უნდა იმიტომია რომ მე მივიდე ჩამოვჯდე უყურო და დავცინო უბრალოდ ჩემთვის კარგად შესწავლილი იყოს ის თემა რომელზეც წერ მე სხვა რაღაცა მინდა ვთქვა მე მინდა ვთქვა ის რომ ამ სერიალში ძალიან ბევრი კარგი მსახიობი ძალიან კარგად თამაშობს მსახიობები მეც კი რომლებსაც არ ვიცნობდი მათი შესაძლებლობები არ ვიცოდა არ ვიცოდი ძალიან კარგად მუშაობენ და მუშაობენ ეს არის სამსახურება არა რეჟისორის და მსახიობებისაც მაგრამ პირველ რიგში როცა იღებ და კითხულობ რა უნდა ითამაშო მე უკვე ატმოსფეროს და მოვლენას გათამაშებს რა თქმა უნდა რეჟისორი მაგრამ სწორედ როცა არის დაწერილი ის ძალიან სწორედ გამუშავებს მე და სულ მეკითხებიან ბაი აი როგორ თამაშობ ხა ჩვენ მსახიობებით ერთ შეჩეული ვართ პიესა ვიცით ხო საიდან და დაიწყოს განვითარდეს დამთავრდეს მეთქარ მე იმდენად სწორედ შემიქმნეს უკვე ყველაფერი გარემო სადაც მე უკვე მოქმედებდი და განვიცდიდი რომ ეხა მე ცხოვრება რას გიმზადებს ხვალზე ხვარიც მაგრამ რაც ხარ ხარ ანუ მე რა მოგიმზადა ხო არ გეწყინა მე მოცემული აი ხო არ გეწყინა რაც მოგიმზადა ცხოვრება არა იმიტომ რომ სათამაშო გარემო თული მაგრამ კარგი მე შენი ბაი ერთ-ერთი მთავარი ასე ვთქვათ მოვლენების ეპიცენტრში ყოფი პერსონაჟი იქნება ამ სეზონში და ასე ვთქვათ ძალიან ძალიან თავისთავისკენ წაიღებს აი თელს სენტიმენტალურ ნაწილს ჩვენი სერიალის არის კიდე როცა მსახიობი და ეს არის ზუსტად ბაიეს შემთხვევა კარნახობს რომ ნებისმიერი ამბავი რაც არ უნდა დაწერო იქნება ადეკვატურად აღქმული ეს რა გამიკეთე არ შემოვა არ გეტყვის ეს რა მიქენი რატო გამიკეთეს და ხო აი ზოგჯერ მსახიობები მეჩხუბებიან ხოლმე რა გულში ამოსულ რატო დაწერე ეს და რაღაც მე ამას ვერ ვიზამ ანუ იდენტიფიკაციას ახდენენ პერსონაჟთან იმაზე მეც ვიდრე საჭიროა მე აკოდი ჩვეულებრივია ხო ხო გამიკეთა მაგრამ მე აი მართლა ვთქვა მსახიობების სახელით მინდა ვთქვა და როგორც
მსახურებელი, რომ აი ძალიან გამოჩნდნენ, რომ აი ძალიან კარგი მსახიობები ყავს, ეს ამათი დამსახურება, რეჟისორების დამსახურება, რა თქმა უნდა, მაგრამ ეს არ არის ის სერიალი, სადაც ისეთი არ არსებობს, არც სცენარი, არც რეჟისურა და არც მსახიობი, ეს არის ყველაფერი ძალიან კოლექტიური შრომა. ყველა საინტერესებს ბაია. მე რა მინდა ვთქვა, იცი, კი, ამას დაუსვებ კითხვას, მაგრამ მე მინდა ვთქვა, რომ აი წინა ბლოგზე რაც იყო ლაპარაკი, ხარისხზე იმაზე, პირიქით, მსახიობისთვის ეს არის აუცილებელი სამუშაო ადგილი, სადაც ის გამოაჩენს თავის პოტენციალს და მაყურებელი აღიქვას მას როგორც კარგ მსახიობს, შემდგომ მსახიობს. რა შემოქმედებითი ჯგუფი ყავთ, ყველა მსახიობს სურს მოხვედრა იქ. ნამდვილად, აი მაყურებელსაც სურს სიახლეები და ახალი პერსონაჟები და ეს თქვენ მე მგონი ძალიან კარგად იცოდეთ, როდესაც თინა მახარაძე მოიწვია სერიალზე სამუშაოდ. სტუმარი სტუდიაში. მოგვიანდით, ესეც სერიალში შემოსვლა გმირობის თვალსაჩინო. გამარჯობა. გამარჯობა. ოფიციალურად. მოდი თინა. კი, აი აქ. გამარჯობა. ჩემი იყოს. აი, ერთი ამბავი და ახაც და სერიალში. ერთი ამბავი და ახეთ. ჩემი ცოლის ახალი დაქალი. ხო? ჩემი ცოლის ახალი დაქალი რაღაცა ირა. ახალი სერიალი. ჩვენი ყველასი ცოლი. ხო, ჩვენი დაქალები. თინა, ვიყავი მაყურებელი ამ სერიალის? კი, ვიყავი. იმ მომენტში და იმ პერიოდშიც კი, როდესაც საქართველოში არ ვიყავი, აქტიურად უყურებდი და არ გამომიტევები არც ერთი სერია. კარგი და მაგიაბდილა ამ ყველაფერმა. აა პრინციპში სირთულე ჩემთვის არაფერი არ ყოფილა, ხა გისმენთ, აი რასაც ბაია ამბობდა. სცენარი ისე არის დაწერილი, რომ რეალურად როცა კითხულობ პერსონაჟი უკვე დახატულია და უკვე გამოკვეთილია. თუმცა რა თქმა უნდა, აქ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს რეჟისორთან, როგორი ურთიერთობა ჩამოგვიყალიბდება და რამდენად გაქვს ის კომფორტი, რომ ბოლომდე ჩადო საკუთარი თავი და უნარები, რომ შექმნა ის პერსონაჟი, რაც გინდა. რეჟისორთან ურთიერთობები და ვიმუშაოთ სცენარზე არ გინდა და ტექსტზე ჩქარა ყველაფერი. სხვათაშორის კი, ანუ არ ვაყოვნებთ, მაგრამ ყველაფერი მიდის ისე, რომ უკეთესაც ვერ ვინატრებ რეალურად. ანუ სამუშაო პროცესი ძალიან საინტერესოა და ის არის რაც საჭიროა იმისთვის, რომ პროდუქტი იყოს სრულყოფილი. როგორ მიხარია ხოლმე გათა, როცა ჩვენ სტუმრებს ობიექტურად ვაკეთებთ. там есть мандвили реальный упрелат сапсис объектура дроца вакет тебе я сазгулис объектура ну право рара гуцмедат ара гвац ара хо ану ра сачироеба гахта имиса ро ахали дакали гасчено да нинас мудмиват дгас тема да асе вткват ауцилеблоба имиси ро рагаца сиахле шевидзило цеганац вткви ра ეს მაყურებელს ცოტათი აფორიაქებს ხოლმე, ეს სასიამოვნო ფორიაქია. იწყება ახალი შეყვარების პროცესი, ან ახალი შეძულების პროცესი, ანუ რაღაცა მღელვა რა, ეს მღელვარება არის მოძრაობა, არის პროცესი, ანუ პროცესი ცოცხალია, პროდუქტი ცოცხალია, ის როგორც ჩვენი ცხოვრება რაღაც სიახლეებს, სიურპრიზებს გვთავაზობს, მუდმივად რაღაც ხდება აფეთქებები, ნებათაღელვა, ახალი თქვა კომიკური სიტუაციები ან ტრაგიკული სიტუაციები, ეს არის აუცილებელი რა და მეტყობიც რომ თამაში უნდა სერიალში. მე ხანდა ხარიდება თუ არა? აი ერთადერთი ალბათ რაც არასდროს არ არ მოუნდება ხო? მაგრამ გადაღება უწევს და ის ძალიან ველოდები, იმიტომ რომ ჩემს მეზობლად ასრულებენ რემონტს და გადმოდის ახალი ოჯახი. და მაინტერესებს რა მოხდება ჩემს ცხოვრებაში. ესე უნდა კითხო ვანცა. ვანცა ესე უნდა კითხო, თქვენ ახლა იცხოვროთ? უნდა კითხო, კითხე. როგორც უნდა. ეგრე კითხა ეს? აა ეს რაღაცას ხავს. ამის არა. ხო, ის არის. შეიძლება ვისაუბროთ. დადებითი პერსონაჟია თუ არ ყოფთ ეს მეტი? თავისი დადებითი. მოდი, მაგ დადებითი პერსონაჟზე უარყოფითზე ვიტყვი რა, რომ აი დადებითი და უარყოფითი პერსონაჟები არ არსებობს არც ერთ კარგ და საშუალო მის პროდუქტში, იმიტომ რომ ესე ცალსახა დადებითი და ცალსახა თუ უარყოფითი გმირები არის მარტო საპნის ოპერებში. ეს არის ძალიან კარგი გოგონა, რომელიც სამწუხაროდ ცუდ ფონზე გაიზარდა, ანუ ბებია ყავს, რომელსაც შეასრულებს გურანდა გაბუნია, დედა ნინო ბურდული და ბებიამ გააგდო ქმარი, მერე გაუგდო შვილს ქმარი და მერე დედამ თავი შვილს, ანუ მთელი თაობა არის ქალების დინასტია ეს. სადაც ოჯახში კაცი უბრალოდ ვერ იკიდებს ფეხს და იქ კაცის წინ და მაგათი გააჭაჭა. როგორი და ყავს თვითონაც გოგო შვილი. ანუ ეს 4 თაობის ეს გოგო შვილი არის ტასოს მეგობარი და ამ 4 თაობის ურთიერთობა არის კაცებთან.
და ეს ხაზი ჩემი საყვარელი ხაზია ამ ეტაპზე, იმის გამო რომ არის ახალი და ჯერ კიდე რაღაც ის ამაკ მე თვითონ როგორი გამოა იმ. ჩემი ახალი სიურცე არის, საშუალება არის, კიდევ რაღაც ისეთ თემებს შევეხოთ, რასაც ამდენ და თან არ მეშინე, იმიტომ რომ მართლა ძალიან კარგი მსახიობები გვეყოლება ამ ხაზში და ნამდვილად. იქიც კიდე ბაიასთან არის მთელი ამბები, რასაც არ გეწყვით, არ გეწყვით. თითქოს რამდენი რაღაცა თქვა. ანუ ხო ვიცი რომ წყედაფერს არ იტყოდა, ესე კიდე რამდენია? ეს თვითონ ბევრი რაღაცა თქვა. არა, ბაიასთან დიდი ამბებია, უბრალოდ ერთი სიტყვით შეიძლება ეს ამბები თქვა და არ შეიძლება ამ სიტყვის თქმა. რა, ბაია ჩვენთვის ძალიან დიდი ამბავია თვითონ. და ეკუთვნის დიდი ამბებია. ასე თქვა, ბაია იქნება სენტიმენტალური კომედიის ვარსკვლავი ამ. აი, მაგარი დაზობა შეიძლება რა. ეს ეხა ჩვენ რადგანში გვეყოლება, როდის არის ზურთის გადის? მანამდე სულ დაკითხებში გვეყოლება. ხო, მინდა ვიკისრო წარმატებებ, მე ვიცი რომ შენ უკვე ყავს მაყურებელი, რომელსაც უყარხარ, მაგრამ მე დარწმუნებული ვარ, რომ სრულიად სხვა რაღაც ეტაპი იწყება. კი, ძალიან დადებითი გამოხმაურება ქონდა ანონსის მერე თინას გამოჩენას და ძალიან მიხარია, რომ ესე. ესე რა, ყველაკეთ განსხვავებული. მე გავაკეთებ ჩემ მაქსიმუმს, რომ ქართულ ტელესიურცეში შეიქმნას აბსოლუტურად განსხვავებული და როგორ თქვა, ესეთი სისხლსავსე პერსონაჟი, რომელიც არავის და არაფერს არ გავს. ყოველ შემთხვევაში მაგის სურვილი მაქვს და მგონია რომ შეძლებები ჩემს წარმატებებს. წარმატებებს შაბათ კვირას მოკლედ ჩაუსხდეთ. მეგობრებო, მელოდებით ძალიან. ყველას დიდი მადლობა თქვენ. პირველ რიგში რომ აკეთებთ ამ სერიალს, მეორე რიგში, იმიტომ რომ ხართ ჩვენი მეგობრები და ხშირად გვსტუმრობთ. ჩვენ დაწერეთ. გამოდი ბაია საქმეში თანერთ. აი ეს ვერაფერს ვერ დაასწრებს. რეკლამის დროს გამოვიყენებ. გამოდი საქმეში.